ძალიან აქტიურად დაიწყო ახალხანს დამთავრდა არჩევნები და უკვე აქტიურად დაიწყო მომავალ არჩევნებზე, თვითმმართველობის არჩევნებზე საუბარი და თუ როგორც ყოფილ მერს მინდა ვკითხოთ, ზოგ ნაადრევად ხომ არ გიგაჩნიათ უკვე აქტიური კამპანიის დაწყება თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით? ხო, რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ ცოტა ადრე დაიწყო ეს აჟიოტაჟი. ჯერ ეს ერთი მიმდინარეობს კანონის განხილვა და არ არის დასრულებული, ესე იგი თვითონ რა ფორმით როგორ ჩამოყალიბდება თვითმმართველობები და როდის ჩატარდება და ამასთან ერთად როგორი ფორმით, ეს ცნობილი არ არის. ამიტომ ცოტა ძნელია ხა იმაზე ლაპარაკი, რომ დაიწყო რაღაც საარჩევნო კომპანია სრული სახით, ხო? მერე როდესაც მოხდა ხა მერის დასახელება, ბუნებრივია ესეც ეს პრობლემასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც პირველად არის დასახელებული, ბუნებრივია ესე განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ არის და მე პირად მიმაჩნია, რომ ჯობდა, რომ იგივე ნარმანიას უკვე არ დაეწყო რაღაც პროგრამულ საკითხებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ შეიძლება ეთქვა, რომ ჯერჯერობით ყალიბდება ამ საკითხებზე და მერე როდესაც დაიწყება საარჩევნო კომპანია, მერე წარმოადგენდა თავის შეხედულებებს, იმიტომ რომ იცით, ის 51 საკითხი, რომელიც მას აქვს წარმოადგენ, ეს არ არის საკმარის თვილის პრობლემების გადასაჭრელად. მე შემიძლია 51 პრობლემა ჩამოთვალო, რომელიც თვილის საწუხებს. ამიტომ ის ეხა მოხდა რაღაც განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ და ზეწოლის ქვეშაც. რა ვიცი, მაგრამ ნუ რახან დაიწყო, ხო? ამას ვერავი ვერ შეცვლის. მთავარია, რომ თვითონ კანონი დროზე იქნას მიღებული, შეჯერდეს პოლიტიკურ სუბიექტებთან ის ვარიანტი, რა ვარიანტზეც უნდა გავიდეს პარლამენტში და უნდა მიიღოს პარლამენტმა, რომ ყველა მიცოდეს, რა თამაშის წესებით თამაშობს. თვითონ კანდიდატურას, მართველი გუნდის კანდიდატურას რამდენად როგორ ახასებთ, რამდენად იქნება ის დამოუკიდებელი ფიგურა ნარმანიას საჩეხა? ეხლა ჩვენთან საერთოდ თევსოფლიოში არის ასეთ სისტემა, რომ როდესაც რომელიმე პოლიტიკური ძალა აყენებს თავის კანდიდატურას სხვადასხვა თანამდებობაზე, ბუნებრივია ის ეხლა მთლიანად დამოუკიდებელი ვერ იქნება. ეს არის გამორიცხული რა, იმიტომ რომ არის რაღაც პოლიტიკური დაკვეთები, პოლიტიკური მიმართულებები, რომელსაც უნდა დაემორჩილოს ის ადამიანი, რომელიც ამათუ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს. მით უმეტეს, როდესაც არის საკრებულო თბილისში, სადაც პოლიტიკური ძალები იქნებიან წარმოადგენილი და რომლებიც ფაქტიურად განსაზღვრებენ თბილისის განვითარების პოლიტიკას. ხოლო კონკრეტიკაზე არ დავკუ, ამიტომ ის ნუ გარკვეულწილად მე მგონია, რომ ყველა შემთხვევაში ვინ იქნება, რაღაც მნიშვნელობა არ აქვს, თუ ის პოლიტიკური ძალის წარმომადგენელია, ბუნებრივია ის გარკვეულ თამაშს წესებს დაემორჩილოს. ინფორმაცია, რომელიც შეიძლება თქვენთან დაკავშირებით, შესაძლებელია მიიღოთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა? ხო, იცი რაშია საქმე, მე სულ ვიყავი პარლამენტის წევრი, სულ დაწყებული, აი პირველი პარლამენტიდან, როდესაც მოვიდა ზიად გამსახურდია, იქიდან დაწყებული მე ყოველთვის ვიყავი პარლამენტის წევრი. სხვაშორის უნდა გითხრა, რომ ყოველთვის ვიყავი დამოუკიდებელი დეპუტატი, არაზრუს პარტიული სიით მე არ გავსულარ. აი ბოლოს არ ვიყარე კენჭი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მე არ ვეთანხმები იმას, რომ პარლამენტი უნდა იყოს ქუთაისში. იმიტომ კი არა, რომ ხა მეზარებოდა ვთქვათ იქ სიარული და ასე შემდეგ, მე თვლიდი, რომ ეს არასწორი იყო და ამიტომაც არ ვიყარე, სიმართლე გითხრა. მაგრამ როდესაც ახლა დაიწყო აი ამ თვითმმართველობებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული მსჯელობა, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, თუ ისეთი კონფიგურაცია იქნა, როგორც მე წარმოვიდგენია, ყოველ შემთხვევაში ცოტა დაახლოებული მაინც, მე შეიძლება, რომ როგორც დამოუკიდებელმა დეპუტატმა ამ ეტაპზე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას მე არ ვეკუთვნი, არ ვიცი რა შემოთავაზები იქნება, ვიყარო კენჭი საკრებულოში. თუმცა ეხა შეიძლება ეს არ არის ეხა ჩემთვის რაღაცა განსაკუთრებული ამბავი,
მაგრამ აი რაღაც შინაგანად მე თვლი რომ მე ეს უნდა ნაბიჯი გადავდა, ცოტა უნდა შევიზღუდო ჩემი თავისუფლება, იმიტომ რომ მე თბილისი არ არის ჩემთვის ჩვეულებრივი რაღაცა და მხოლოდ მარის და რა არის თქვენ ამბობთ თუ თბილისი არ არის ჩემთვის ჩვეულებრივი რა არის მთავარი პრობლემები დედაქალაქის თბილისი ძალიან ბევრი პრობლემები აქვს. აი თქვენ ზეგან ახსენეთ ნარმანიამ გამოყო 41 ხო არ ვიცი მე ვთვლი რომ შეიძლება 41 იყოს შეიძლება 151 ეს არ არის მთავარია რომ ჩამოყალიბდებული იყოს თბილისის განვითარების კონცეფცია საერთოდ როდესაც აი საბჭოთა კავშირი დაიშალა ყველა ქალაქი მათ შორის თბილისიც აღმოჩნდა ძალიან რთულ მდგომარეობაში იმიტომ რომ მაშინ იყო სრულიად სხვა სისტემა, ხო? იყო კერძო სექტორი, იგივე ნებისმიერ ამის აშენებას და განვითარებას ახდენდა სახელმწიფო. ეხლა როდესაც შემოვიდა ეს კერძო სექტორი და მშენებლობაც და განვითარებაც პრაქტიკულად არის მათზე დამოკიდებული, აქედან გამომდინარე ბუნებრივი არის რომ ჩამოსაყალიბებელია თბილისის განვითარების სტრატეგია. ამ სტრატეგიაში ბევრი რამე იგულისხმება. ეხლა ვერც ლაპარაკობენ, რომ აი მთავარია იქ რაღაცა გზები და კანალიზაცია და რაღაცა ასეთი რაღაცები. მე ამას ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. თბილისი, აი წარმოიდგინეთ, რა არის თბილისი. თბილისი არის ყველაფერი, ხო? დაწყებული კულტურა, სპორტი, სამინისტროები, საბანკო სექტორი, აქ არის, ესე იგი სახელმწიფოში სახელმწიფოა, ესე იგი საქართველოს სახელმწიფოს 90% ეს არის თბილისი. ამიტომ მისი მართველობა უნდა იყოს ძალიან მრავალფეროვანი. მრავალფეროვანი იმ თვალსაზრისით, რომ მას ძალიან ბევრი ამე უნდა ესმოდეს. არ არის აუცილებელი მარტო იყოს დაკონკრეტებული, ვთქვათ, რაღაც ეს კომუნალურ და ასეთ საკითხებთან დაკავშირებით. ჩემი აზრით თბილისის მართლობა ძალიან ისე უნდა იყოს ჩაწერილი აი თბილისის ქსოვილში რა თუ შეიძლება მაგას უნდა ესმოდეს რაღაცები უნდა იცოდეს რა არის იმიტომ რომ თბილისი ისე განვითარდა ამ ორი საუკუნის მანძილზე როგორც შეიძლება არ უნდა განვითარებულიყო იმიტომ რომ თავისთავად მოხდა დასახლების ისე განვითარება შემოიერთა სოფლები და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი პრობლემები მას თან მიყვება და ყოველთვის იქნება ეს პრობლემები. ეხლა მე გუშინ შემეკითხენ რომ აი ერთი პრობლემა მაინც დაასახელე რომელიც იქნება მუდმივი. ეს ქრის პრობლემა სულ მუდმივი იქნება, იმიტომ რომ თვითონ ესე იგი მისი მდგომარეობა როგორ არის, რანაირად თქვენ რომ კარგად ნახოთ ეს ყველაფერი, რა ელემენტარულად რომ გადაიხედოთ, დაინახავთ, რომ ძალიან დიდი ეკოლოგიური პრობლემის წინაშე დგას თვითონ ესე იგი მტყვარი და მტკვრის განვითარება. ასეთი არის ძალიან ბევრი. ეს ქალაქი არის მაინც ორ მთას შორის მოქცეული. აქედან გამომდინარე ყველა ეს დინებები, რომელიც ესე იგი წვიმის შემდეგ და ასე შემდეგ მოდის, რომელსაც ესე იგი არანაირი სანიაღვრე კოლექტორები არ უშველის და ასე შემდეგ. მე ამას იმიტომ ამბობ, რომ ძალიან ბევრი პრობლემებია რა. ეს არ არის ისეთი გლობალური პრობლემა, რომელსაც ნებისმიერი მერი გეტყვით, არა თქვენ, იგივე ბერლინის მერი გეტყვით, რომ ის იმუშავებს სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტაზე. იგივე პარიზის მერი გეტყვით, ლონდონის მერი, იმიტომ რომ ყველა ქალაქში არის ეს პრობლემა. ეს ძალიან ისეთი კონკრეტული საკითხებია, რომელსაც ყველა ამბობს. მაგრამ არის კიდევ აი ასეთი სხვა პრობლემებიც, რომელსაც ჭირდება ყოველდღიური ყურადღება. არა. მე არ ვაპირებ მერად, იმიტომ რომ დიახ, ეს რიგი დებოდა და მე იქ როგორმე ვიტყვი ჩემს სიტყვას. აქ მერად იცით რა არის? მე თვლი რომ საერთოდ ჩემი შეხედულება ასეთია, რომ თბილისის მერის თანამდებობა არის ყველაზე რთული თანამდებობა, რომელიც არსებობს ქვეყანაში. არც პრეზიდენტის, არც პრემიერ-მინისტრის,
აი მუშაობის დატვირთვა ისეთი არ არის როგორც თბილისის მერ. ყოველ შემთხვევაში ადამიანი რომელიც მუშაობისთვის არის განწირული უნდა იცოდეს რომ 24 საათიანი რეჟიმია და უამრავი პრობლემებია რომელიც მან უნდა გადალახოს. ამიტომ აქ ცოტა სხვანაირი სიტუაცია არის საჭირო ჩემი აზრით, უნდა იყოს შედარებით ახალგაზრდა ადამიანი, მაგრამ რომელმაც კარგად ისის თბილისი. სულაში იყით ალბათ ხო? რატო რა? ლეხანოზე შემიძლია. ახლა წინის აბა ხო თბილისში ამბროლაურიდან ხო არ ვიყრით? მე თბილისში ორჯერ ვიყარე კენჭი, დიდუბის რაიონში ორჯერ მოვიგე თავის დროზე. რა თქმა უნდა, იყოს ლეხანოვი რა მნიშვნელობა. და ერთი კითხვა სხვა. რა არის ეგ ხა პრინციპული, მე მგონი მე სად ვიყრი კენს. საერთოდ თავარია რა მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები და რას ავირჩევთ ჩვენ საერთოდ. მე ვთვლი საერთოდ, რომ აი ჩვენი საკრებულო, თბილისის საკრებულო არის ცოტა რაღაც აი ძალიან პოლიტიზირებულია რა. მე თავის დროზე ძალიან სერიოზულად შევისწავლე ქალაქების მართველობების სტრუქტურები. და ჩემთვის ყველაზე მისაღები იყო ადამიანური თვალსაზრისით ბარსელონას სისტემა, სადაც პოლიტიკური თემები არის მეორე პლანზე გადასული რა. იქ არის საკრებულოებში ძალიან სერიოზული, ესე იგი, წარმომადგენლობა, საკრებულო თუ მიმართ პარლამენტი უძახიან ისინი, რომლებიც მართლაც, ესე იგი, იქ რაღაც სპეკულაცია კი არ არის რაღაც თემაზე, არის განვითარებაზე ლაპარაკი. იმიტომ აი იქ რო თქვენ ვერ ნახავთ რაღაც აი გარკვეული ნაწილის გარდა აღლიშენობებს, ეს თავი მაგისტრალი, რომელიც წარმოადგენს ამ ქალაქს, არის საკმაოდ ისეთი დარეგულირებული სიმაღლეებში, გარეგნულად და ასე შემდეგ. ესეთ რაღაცებზე უნდა მუშაობდეს ქალაქის თვითმართველობა. ეგ არის მთავარი. იმიტომ რომ ქალაქის განვითარება, ეს არის ყველაზე სერიოზული საკითხი. იმიტომ რომ დაშვებული შეცდომა შეიძლება მერე ვერასდროს ვერ გამოასწორო, ხო? აი, ეხლა მე მინდა გითხრათ ერთი ამბავი, რომ აი ის შენობები, რომელიც ტყრის მარჯვენა ნაპირზე აშენდა, ფაქტიურად დაფარეს თაწმინდა. თაწმინდა არის დღეს დაფარული. თქვენ რომ გვირთამოედნიდან გაიხედოთ მარცხნივ, დაინახავთ, რომ აი ეს გორაზე აშენებულმა სახლემ თაწმინდა დაფარა. პირველი სკოლის უკან აშენებულმა სახლმა თაწმინდა დაფარა. ეხლა თაწმინდა თუ დაიფარა თბილისი, თბილისი რა არის, ხო? ესე იგი, აი ესეთი რეგულაციების წარმოება ყველა დიდი ქალაქის მართველობის მთავარი ამოცანა არის ჩემი აზრით. ბატონო ნიკო, ერთი კითხვაც დედაქალაქის მოქმედი მერის მიმართ, აღძრული არის სისხლის სამართლის საქმე, მას უძებს სასამართლო პროცესებზე არ მაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორც ყოფილი მერის, ხომ არ არის ეს საქმე პოლიტიკურად მოტივირებული, როგორც ამას ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, თქვენი შეფასება როგორი არის? მე ახლა პოლიტიკურ შეფასებებს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ არის ეს ჯერ ჩემ ხასიათში არ არის. საერთოდ ძალიან გული მწყდება და ნებისმიერი რაღაცა რაც ხდება ნებისმიერი მერის მიმართ მე ძალიან არ მომწონს, არ მინდა რომ ეს მოხდეს. მაგრამ თვითონ აი ამ დროის განმავლობაში ყველაზე დიდი პრობლემა რა იყო, იცი? ყველაზე დიდი პრობლემა იყო, რომ ქალაქის მერი აი სწორედ ზედმეტად პოლიტიზირებულ გარემოში მუშაობდა. ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ძალიან ბევრი რაღაცები რაც თბილისში დაიდგა, ეს არ იყო ქალაქის მერიაში გადაწყვეტილი. იყო ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ იმ გვირთამოედანზე ყოფილიყო ეს შტილი. ვიღაცამ სხვამ გადაწყვიტა, რომ გაკეთებულიყო ეს ორი, მე იმას არ თარგმნი სხვათაშორის და ტრუბას ვეძახი ეს ორი ტრუბა. ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ შანგრილა ასეთი ფორმის უნდა ყოფილიყო. ესე იგი, თვითონ აი ამ საკითხებს გამოთიშული იყო მერია. აი ეს არის მთავარი პრობლემა. ეხლა იქ რაზეც არის აღძრული საქმე, ნუ სერიოზული კითხვები რა თქმა უნდა არის. ეხლა მე რაც მოვისმინე, ბუნებრივია არის ეს შეკითხვები და ნუ იქნება გამოძიება, მე მგონია რომ თავის სიტყვას იტყვის, მაგრამ აი ეს ხდება მაშინ, როდესაც ზედმეტად პოლიტიზირებულია ეს ამბავი. როდესაც შენ, რასაც არ ეთანხმები, იზოლებული ხარ იმას დაეთანხმ. ამიგეთ ეს არის, ეს იყო
ჩემი აზრით უგულავას პრობლემა. ძალიან დიდი პრობლემა. ეგრელი და ის არ გაინტერესებს.